Dava anonsat, gadacemis pirvel natsilshi, rom gadacemis momdevno natsilshi visaobrebdit sitqva bodishis mnishnalobaze. Tumtsa manamde unda movisminot gamokitva am temastan dakavshirebit. Akhla rom mkondet shansi, vis moukhtidit bodishs. Es kitqva dausva chvenma jurnalistma Zakmirianashvilma kuchashis shemtkhovit shemkhvetrebs. Nakhot vis moukhtidnen bodishs adamianebi, akhla drois ukan dabruneba rom sheezlot. Alo, zalyan saintereso'a. Akhot. გამარჯობა. ახლა რომ შეგეძლოთ ბოდიშის მოხდა ნებისმიერი ადამიანისთვის, ვის მოუხდით ბოდიშს? პირველ რიგში მამაჩემს და დედაჩემს, თუ რამე ვაწყეინე. მეტი ბოდიეთი არავისთვის არ მიწყეინებია. რაჯადოსნური მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვას, როგორ გონიათ? ეს ბოდიშის მოხდა ყველაზე ვაჟკაცებს და გინდა ხალბატონებს, ვინც ბოდიში ხდის, ყველაზე სულიერად უნდა იყო ადამიანი, რომ თუ რაღაცა შეცდომა დაუშვი და რაღაცა ბოდიშის მოხდა უნდა შეგეძლოს, რომ იმ კაცსაც გაუხარდეს, ვისაც ბოდიში მოხდა. აი რატო გვახსენდება ხოლმე გვიან? ხშირ შემთხვევაში ამბობენ, რომ არის დაგვიანებული ბოდიშის მოხდა. ეს ადამიანის თვისებაა თუ როგორ გონიათ? არა, ალბათ უცებ ვერ გაანალიზა კაცმა რა შეცდომა დაუშვა, რა წამოთქვა იმ დროს რა და შემდეგ რო აგანალიზებს უკვე ბოდიშის მოხდა უკვე კარგი, რა ვიცი, უფრო მეგონი კარგი სიტყვა ეს ბოდიში, ცუდი არ არის. და მე მგონი კიდევ რაღაცა დაწყნარებული ხარ უკვე ადამიანი რა, ბოდიში რომ მოხდი უკვე შეცდომას უკვე მეორე ჯერ აღარ გააკეთე. მადლობა. მართლა ჯადოსნური სიტყვა. ამოღებულ ხმალს ჩააგებინებ ადამიანს, როცა ბოდიში მოიხდა. რა თქმა უნდა, როცა სამართლიანი თუ საბოდიშო არ არის, არ უნდა მოიხადო, მაგრამ შენი მხრიდან როცა გძნობ, რომ რაღაცა ვერ გააკეთე ისე, როგორც საჭიროა, ეს აუცილებელია, მონანია, თუნდაც მარტო პიროვნების წინაშე კი არა, ღვთის წინაშე. თქვენ პირადად აი ვის მოუხდით ბოდიშს? რა ყოველას თუ იმესთვის, როდის მე მიწყენებია, ყოველას ბოდიშს ვხდი ეხლაც და მომიხდია ბოდიშს. მადლობა. ერთი შეხედვით მარტივი კითხვა, მაგრამ ჩამაფიქრებელია რა. ალბათ ყველა იმას, ვისაც ნებსით უნებლიეთ, გული ვატკინე. ბოდიში საერთოდ ჩემთვის ფორმალური ბოდიშიც ეთიკის თვალსაზრისით მისაღებია, ყოველდღიური პროცესია. მაგრამ ვისაც ძალიან ვატკინე გული, ბოდიშს ვუხდი. აი მშობლებთან იყო რამე ისეთი, რაც გახსნას დაბადების დღე, რომელიც გარდაცვლილია და ზუსტად მინდა ახლა საფლავზე ავიდე და ბოდიში მოუხადო, თუ გული ვატკინეოთ ეს. მადლობა, ბედნიერად. ახალგაზრდებს უფრო უნდა ბოდიში მოუხადო, ჩემი ასაკის ქალმა, იმიტომ რომ ვერაფერი კარგი ვერ დაგახვედრეთ შვილი. მერთმა დაგლოცო. დაიხარე. ხვალ აღინიშნება ბოდიშის მოხდის საერთაშორისო დღე. და აი თქვენი ცხოვრებიდან ბოდიშს ვის მოუხდით? დედიკოს. ის გამო. საერთოდ. რა ჯადოსნური მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვას, როგორ გონიათ? ყველაფერს ნიშნავს, აბსოლუტურად. დედა არის პირველ ადგილზე. ყოველთვის არ ვიყავი ძალიან კარგი. მომიხდია დედისთვის ბოდიში, მომიხდია ძმისთვის ბოდიში. თუ რაღაცა ვაწყენი მე და რაღაცა, აბარა ცხოვრებაში ხდება ესეთი რაღაცა, რომ შეიძლება აწყენინო. ჯადოსნური მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვას, როგორ გონიათ? ბოდიშის მოხდას? Ну, ბოდიში ადამიანს დააფიქრებს, ესე იგი საკუთარ თავზე ალბათ, რომ იგივე გადამდებია სიკეთეს, იგივე სიკეთის ნიშანია. რომ ესე იგი მე დავაშავე, მაგრამ მისი თავი ცმახ, რომ მოგიხადო ბოდიში, კი არ დავიმცირა, რომ მოგიხადო ბოდიში, ვინაიდან მეს ვალდებული ვარ დავაკეთო ჩემი სულიერი ამაღლებისთვის. მადლობა, უღმესი მადლობა. კარგად ძარდებით.